მიმდინარეობს ბრიგადაში დღის განიგით გათვალისწინებული ღონისძიებები. როგორც წასვლა. აქტივიზაციის პროგრამაც და რას ემსახურება თავისი ნებით უკვე წლით 2018 წლამდე შევამცირეთ ალბათ საზღვაოდება დამეგობრებას იმ მაგებით რომ ცოტა განსაკუთრებით ბევრი ჩვენთაღანი რო დაგვიწყო ის რეორგანიზაცია რომ აღარ შევაფასებ სხვა სიტყვებით რადიკალურად შეეხო საჰაერო საპოვნელი მომენტი იმისთვის რომ დავიწყოთ რაციონალში იმისთვის რომ ზოგადად გაგაცნოთ. ვესაუბრებთ პირად შემადგენლობას, გავაცანით ჩვენი ხედვები, გეგმები, მომავლის ხედვები და გეგმები. ასევე ვესაუბრე ქვედანაყოფის ხელმძღვანელობას. ძალიან მიხარია, რომ მოტივაცია არის ძალიან მაღალი, შემართება არის ძალიან მაღალი და ჩვენი სამხედროები დასავლეთის სარდლობა გვერდში გვიდგას, როგორც ჯარისკაცი, ისე ოფიცრებთა შემადგენლობა და სერჟანტთა შემადგენლობა. დღეს მეორე საარტილერიო ბრიგადა სტუმრად ეწვია გენერალური შტაბის უფროსი, რომელმაც გაგვაცნო რეფორმის ახალი ხედვები და იდეები. შესაბამისად, სამეთაურო რგოლს შეხვდა, სადაც პირადად წარუდგინა მისი აზრი მომავალ რეფორმასთან დაკავშირებით. ბრიგადა მზად არის მიიღოს ყველა ის გამოწვევა, რომელიც ამ რეფორმის შედეგად იქნება მოსალოდნელი. ჩვენ ვემსახურებით საქართველოს.